Ძირფასად მეგობრებო, რუბრიკა ვიდეოები ვანო შოუში კლავდ გავს მოწოდების სიმაღლეზე. Da, წარმოგიდგეთ რამდენიმე ვიდეო, თქვენ შეგიძლიათ გამოაგზავნოთ ჩვენს ელექტრონულ მისამართზე, ვანო შოუ რუსთავიორკომ, თუ მოგეპოვებათ რაიმე სასაცილო ვიდეო, ჩვენ შეგპირდით, რომ აუცილებლად გავუშვებთ პირდაპირ ეთერში. Რამდენიმე ვიდეო მოვიძიეთ, თუ შეიძლება დავიწყოთ პირველი ესეთი ვიდეო. ქვეყანაში გრძელდება საპროტესტო აქციები, ძირფასო მეგობრებო. Sada ძალიან საინტერესო საკმაოდ უცნაურ განცხადებებს კეთდება. Მოდით ნახოთ ერთ-ერთი ქალბატონი რა ამბობს. Ამ საქმეში ფიგურირებს უშანგი კუზანაშვილი, რომელიც მოქმედებს ბიძინა ივანიშვილის სახელით. სოფელში ამბობს, ბატონი ბიძინა ჩემი მეორე მამაა და როგორც დაუკრავ, ისე იცეკვებსო. ძალიან საინტერესო, თუ მართლა მასია, ბატონი უშანგი, კაცო, რამე დასავლურებს რომ დაუკრავთ, მარტო რუსულ შანსონებს რომ უკრავთ. Ქართველი სპორტსმენები ხშირად აღწევენ წარმატებებს ძირფასო მეგობრებო საზღვარგარეთ, თუმცა ხანდახან მათ არიციან უცხოენა და ამაში დახმარება ჭირდებათ ხოლმე. Მოდით ნახოთ ერთ-ერთი ქართველი როგორ უთარგმნის ამ სპორტსმენს გერმანულიდან ქართულს. Აი ძალიან საინტერესო თარგმნა ზოგადად რა. Martin Zavada, war dir das vorher so bewusst? Ja, oder kia, favorite chubeo, shenao, sau ert-erti favorite iqo am imashio da. Rogori shisakonda shegzneba. Shegzneba mkonda is ro ochkubebodi favoris martsa zlier sapenix da. Oder war das, weil du dich wirklich darauf vorbereitet hast, weil das so geplant war? Შენაო თავიდანვე კარგი ტაქტიკით შეუხედიო, ფეხში შეხედიო, თავიდანვე ეგრე გინდოდაო თუ რინგში მოგივიდა ეგ ისაო დაპლანოაო. Nun, also wie lange dauert das denn mitteilen? Was haben die Ärzte denn gesagt? Dezemberშიო გავიგეთო რომ კიდე ჩხუბი გაქვსო და ამ ხელით შეძლებ კიდე გაგრძელებასო? მე მგონი მე ამ დაპლანოს თვითონ ამ ქართულს კიდე ერთი უთარგმნის, რას ნიშნავს დაპლანო? Როგორც ისეთ ბატონმა ბიზნე ივანიშვილმა პრეს კონფერენციაზე განაცხადა, რომ ქართულ ოცნებებს დაპირებები გადაჭარბები შეასრულა უკვე. მოდით ნახოთ, გავიხსენოთ ქუთაისის მაჟორიტარის გუბა სანიგიძის ერთ-ერთი წინასაარჩევნო დაპირება. ოქტომბრის ბოლოდანვე თქვენ გაგინახევრდებათ მარტო გადასახადი. იმიტომ რომ ესაა მიშას ქურდული წილი. დენი არ უნდა ღირდეს 7 8 10-ზე მეტი, ღირს 17 ხალხო, იმიტომ რომ ქურდული წილი აქვს იმას. Kurdemiso deverio, imito deverio, ro piton gaqta kurdi. E kurdemisviseba, svatashovs, ertmanti unda dachamo. Tavari kurdi titona, quella prisi, cicila ro ikleba Kutaishi da itsveba. Barkali ari mishasili, khalko. Ახლა აყვირებოდი უცნობი, მაგრამ ახლა გამოდის, რომ ალასანიას ქურდობა უნდა და ივანიშვილმა დაატორო მუზავითო? როგორც ისეთ ამნისტიის შემდეგ საპატიმროები დატოვა ბერმა პატიმარმა და ამან საზოგადოების სათქმა და უკმაყოფილება გამოიწვია, თუმცა არსებობენ ადამიანები, რომელსაც განსხვავებული შეხედულებები აქვს, თუ შეიძლება ნახოთ ადამიანი რეკავს პირდაპირ ეთერში. თქვენ ფიქრობთ, რომ ხალიდან აღარ იქნება სააკაშვილი პრეზიდენტი? აღარ იქნება, მორალურად არანაირად არ იქნება, ეს იქნება გატყავებული ქურდღლის ტყავი და ტივით გამოტენილი და იმდენად არაკანონიერად ყავთ ეს კაცური კაცები, ადამიანური ადამიანები, ქურდებს რო ეძახიან, შენ ქურდები კი არა, ადამიანური ადამიანები არიან. Ну მოაპარინებ ძმაო და არ მოგპარავს, ვერც მოგპარავს, დაასაქმე და ეს არც ერთი არ მიკადრებს რომ ვიღაცა გააღარიბოს, ვიღაცა მოპაროს. Ის კანონი ქურდი არასდროს ბანდიტი არ არის, არც ყოფილა და არც იქნება. ისინი იყვნენ და არიან სიკეთით სავსე ხალხი. ბევრი გამიგია მე და კრიმინალური ლიტერატურა, დეტექტიური ლიტერატურას მაქვს საკითხული კონან დოილის თამადობის სახით და ძირფასო მეგობრებო, ჩვენს პარტიაში, პარტია ვითომ დემოკრატებში ძალიან მძიმე მდგომარეობაა. ჩვენი პარტიის წევრებს აქტიურად იბირებენ ქართული ოცნების კოალიციაში, ანუ მიდის გადაბირების პროცესი და ამასთან დაკავშირებით მინდა გავმართოთ საგანგებო ბრიფინგი. გამარჯობა. მოგესალმებით, ძირფასო მეგობრებო. Როგორც ისეთ ჩვენს პარტიაზე ხორციელდება ზეწოლა და ცდილობენ პარტიის წევრების გადაბირებას.
მინდა გითხრათ რომ უკვე ძალიან ბევრი ადამიანი გადაიბირეს. გადაბირებულების რაოდენობა ყოველგვარ ზღვარს გადააჭარბა. 160 კაცი ვიყავით პარტიაში და აქედან გადაიბირეს 155 ადამიანი. ანუ ვინც შეუხედავები ვიყავით ძირითადად ისინი დაგვტოვეს. გვავიწროვებენ, ყოველდღე იბარებენ ჩემს თანაპარტიელებს პროკურატურაში შეთითხმილი ბრალდებებით. Ai gușit magalitat, vitom democrate bis, Kutai si spartul organizației stau baton lașa gabunie, dai bares, baton lașa. Dai bares, procuratura și, ragit hres? Arafele, alu. Rato da gibares, rato. Ai si. Vebi wageri, procuratura asta. Vebi si, ok, ba, bardo da. Hata mori sa gibeli, poza gibeli, da. Eu, achisio. Fata șoris, fizicul zetul ăsta s-a de bine nucă, aici unii partii se erte țevze mohta fizicul zala doba, baton zacroze, ez ga, că tez oțne bis hardam ce rebma, ta ară național ebma, ta ară național, imitoro am cat tvali acus, așcara cealur gebuli, ta ară ceați tlebu. Elana Irhelx, mimartaven, zipasul megobrebom, Absolutulat, melana e herx mimartaven, rob halchi gada e bilon, ce nirige bidan. I care devin acrzalul metodeps. Șeca, adamiene și vaccina, ta garca ul periodi se bere, es adamiene mi tuiton midian partidan. Ai magalita ce nirige partid se bere, cancelaris virtca, o elab cargatitit. Es adamiene, am adamiene și șeii panez vaccina, șehedet. Șehedet. Ეს უკვე ინფიცირებულია და 12 საათის მერე თავისი ფეხით გადადის უკვე ქართული ოცნების რიგებში. დიახ. მაგრამ მიუხედავად ამისა, მინდა გითხრათ, ჩვენ პოლიტიკურ ძალას მსგავსი გადაბირებებით ვერ დაასუსტებთ. ასე რომ ოცნება შედით ბუტკაში. ასევე უნდოდათ ბატონი ლადოს გადაბირება. ჩვენი ერთგული პარტიის წევრის. გაიგეს ბატონი ლადო, რომ გიჟდება ხორცზე. ამას წინათ სახთან დაუდეს ხორცის ნაჭერი, დააკაკუნეს და დაიმალდნენ. გამოვიდა ეს პატიოსანი კაცი და რომ დაინახა ხორცის ნაჭერი, დაიხარა ასაღებად. იმათ ძაფი ჰქონდათ მობმული და გაქაჩეს. Ასე მიხვებოდა ეს ხორც, იმათმა ატარეს და მიიყვანეს ოცნების ოფისამდე. კიდევ კარგი, რომ ოცნების ოფისის კარები ცოტა ვიწრო იყო და ყბები არ გაეტია ამ პატიოსანი ადამიანის, მაგრამ ფაქტიურად დაკარგული ყავდა ადამიანი. მინდა გითხრათ, რომ აი კიდევ ერთი კაცი წაგვიჯეს, ხალხო. კიდევ ერთი კაცი, კიდევ ერთი თანაპარტიელი წაგვიჯეს და გადაიყვანეს ქართული ოცნების რიგებში. ქართული ოცნება უამრავ ფულს გთავაზობს. გადასაბირებლად, ამიტომ მათ მინდა უთხრა: ოცნება, არ ვარ ჩვენ იმნაირი. მიუხედავად იმისა, რომ ყოველდღე მოდიან ჩემი პარტიიდან, მინდა სიამაყით გარმაცხადო, ძირფასო მეგობრო, რომ ყველა როდი იყინება ფულზე. აი მაგალითად, ბატონ დავით ლებანიძის გადაბირებაც უნდოდათ, მაგრამ რა, ვერაფერი ვერ ქნეს. საწავიდე ეს კაცი. აი და რაღაცა ქნეს. მე პარტიის წევრების ერთგულებაში ბოლომდე ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ ჩემი პარტიის წევრები ჩემს პარტიაში, რა თქმა უნდა, ფულის გამო არ არიან, ისინი არიან მხოლოდ და მხოლოდ პარტიის იდეების გამო და მე ამათ არავის არ ვიჭერ, ვინც დარჩა ჩემთან, არავის ბიჭებო, არავის არაფერს არ გიჭერ, არ გიჭერ, სადაც გინდა იქ გადადით, თქვენი სურვილი თუ არის, კიდე გადადით ქართულ ოცნებაში, მე არ გაკანებთ, არავის არ ვაკავებ, რაც გინდა ის ქედით. აი ბიჭო, ვიხუბრე ბიჭო, რა სამა, მოდი და ვიხუბრე რა იყო ქედით. მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენი პარტიის სამი წევრი, რომელიც ნაციონალებიდან იყვნენ ჩანერგილები, ოცნება მოგლიჯა და თავის პარტიაში ჩანერგა. მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ ნაციონალები ნერგებს აღარ გვაძლევენ, სადვიშოოთ ეხლა ეს ახალი ნერგები არ ვიცით, ნერგები კი არა, თვითონ ჩითილებიც აღარა აქვთ, თვითონ ამ ნაციონალებს და ვერ გვაძლევენ და ასეთი სახვეწარი გაგვიხვდა ეს ყველაფერი. ასე გაგვამწარა ორივე პარტიამ და გვინდა მიმართოთ
ნაციონალებო! აი! ოცნება! აი! აი, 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 Partiași gândurile, dăpurile, băutul de magram mai înțăgulie, să se dămie. Oh, megobrebo, mîndă gîtxatom, țuien arapes, arapris argușidie. Xoela peri cargatik deba, țuien mai înțbolt, xeli suplebaji. Meg pi debit pîrveli, țeli, țota gaguicir deba. Meori țeli ikneba argi. Mesam țeli ikneba upro argi. Meot xe ikneba uketesi, mexute sau uketeso. Mexute sau țari, meșuide uagresat gadasarevi. Merve gan sătui prelat sau țari, da se uiti tata samde țuien. Da, pres conferenții, bolos, mider, tema, șeful, hoću în partia de mudivat, ali cinicului, da, dam cinavi, dam ochi de boleba, ai ahlac, mi-e vhedalo darba și ramdeni, mi-a dat mie ani, ce ulei vreau, i cinis, vi da cinis, mi-a mesmis, ce e dat cinit, vi ce e dat cinis, is automatul democratia da cinis, da vi democratia da cinis, ce e bolos democratia da cinis, mas. Asia, asia e creva bolonde, minda e darba. Ha? Rabr, namus, iara, gak sa eto. Ras, ni se tla barakov, sa eto. Gagine, mi har, shen. Namus, iara, gak sa eto. Ha? Kyo khar elementarulot ara adekvaturi adamiani gagnebas ken. Shen khan nadzirala, arakatsi da mqleli. Shen khar ara, shen khar dgomareobidan gamosuli, ava fikhel gimeore. Ide etkhel gimeore. Shen khar nadzirala, arakatsi da mqleli. Cheko, izo. Gadi iki. Gadi iki. Ya, ile bi iki. Gadi iki.